ბიზნესა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტს დაემატა ახალი კამპუსი, სადაც გაზაფხულის სემესტრიდან უკვე მიმდინარეობს სასწავლო პროცესი. კამპუსი არის 6000 კვადრატულ მეტრამდე და ჯამში გათვლილი არის 5000-ზე მეტი დამატებით სტუდენტის მისაღებად. BTU-ში ჯამურად ჩვენ გვეყოლება 11 000-მდე სტუდენტი, რომლებისთვისაც შეთავაზებული იქნება ახალი პროგრამები, როგორც საბაკალავრო, ისე სამაგისტრო და სადოქტორო საფეხურებზე. კამპუსი აღჭურვილი არის თანამედროვე ინოვაციური ლაბორატორიებით, გაფართოებული რეალობის ლაბით, AI ინსტიტუტით და სხვა სივრცეებით, რომელიც კვლევისა თუ სწავლების პროცესში ინოვაციურ თანამედროვე მედგომებს სთავაზობს. უნივერსიტეტის ახალ კამპუსში აგრეთვე არის წიგნის კაფე, არის ბიბლუსის მაღაზია და მოხარული ვართ, რომ სრულიად უნიკალური და ახლებური ინოვაციური საგანმანათლებლო ეკოსისტემით უკვე 11 000-მდე სტუდენტს BTU-ში დაველოდებით. აღსანიშნავი არის, რომ თითქმის ყველა პროგრამა, რომელიც BTU-ში ისწავლება, სტუდენტის არჩევანის შესაბამისად შესაძლებელია საბაკალავრო საფეხურზე დასრულებულიყოს 3 წელიწადში, ან დამატებით საგნების არჩევის შემთხვევაში პროგრამა გაგრძელდეს 4 წლის განმავლობაში. იგივე არის სამაგისტრო საფეხურზე, სტუდენტს შეუძლია ბიზნესის სამაგისტრო საფეხურის პროგრამები აირჩიოს ან ერთწლიანი, ან ორწლიანი და ეს აძლევს მას შესაძლებლობას, რომ ისარგებლოს არა მხოლოდ იმ ეკოსისტემით, რომელიც BTU-ში დახვდება, არამედ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორობის შეთანხმებებით, გაიმგზავროს გაცვლითი პროგრამებით ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში და მიიღოს არა ერთი, არამედ ორი დიპლომი ჩვენი პარტნიორი ევროპული უნივერსიტეტებისგან.